გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. მე ვარ ერეკლე და დღეს ვითამაშებთ Brawl Stars. ძალიან დიდი ხანია ვიდეო აღარ გადამიღია და ძალიან მომენატრა ვიდეოს გადაღება და ჩემი ფოლოვერებიც ჩემი ისინიც გამომწერებიც მომენატრნენ. და თუ შეიძლება რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი, რომ ძალიან მალე გამოვიდეს შემდეგი ვიდეო, გვირდებით ძალიან მალე გამოვა. ეხლა მე ვითამაშებ Brawl Ball-ზე. იყოს მორტისით. როგორც ხედავთ, მორტისი მყავს 605 თასზე, 22 რანკზე და მყავს power 10-ზე და ყველა გაჯეტიც მაქვს, გირიც, სტარ ფაუერიც და მეორე გირიც. და მორტისზე ჰიპერჩარჯი რო გამოვიდა, იმედია ყველა მიცით. და საერთოდ განახლებაც რო გამოვიდა. როგორც ხედავთ, დავიწყეთ და აქ ამასობაში ჩვენი მოწინააღმდეგეები ბაზი, ბიბი და დინამაიკი, ჩემ გუნდელები არიან რიკო და ქოლთი. აქ როგორც ხედავთ, მე წავედი წინ და ცოტაღა მაკლდა გოლის გატანამდე. აქ ამასობაში მოდიან შეტევაზე, მაპატიეთ. მოდიან შეტევაზე და მგონი გოლსაც გაგვიტანენ, მაგრამ არა, ბიბიმ ითამაშა ძალიან ცუდად. გოლის გატანა შეეძლო, მაგრამ ვერ გაიტანა. ამასობაში ჯერ 0-0-ია და რა ხდება აზრზე არ ვარ. ძალიან ბოტები არიან ჩემი მოწინააღმდეგეები და ჩემიანებმა კარგად თუ ითამაშეს, ამ მატჩს მოვიგებთ. ძალიან კარგად თამაშობს ჩემიანი ქოლთი და აქ მე გაურაშე და სუპერი ავაცილე, როგორც ხედავთ. აქ ბიბიმ ტყუილად და დებილივით გამოიყენა ჰიპერჩარჯი. არ ვიცი როგორ ეძახიან, მე როგორც წერია ისე ვიძახი, ისე ჰაიპერჩარჯს ვეძახდი და ეხლა ჰიპერჩარჯს ვეძახი და კომენტარებში დამიწერეთ როგორ ეძახიან სწორედ. აქ მე მომკლეს და ისევ ქოლთი თამაშობს კარგად. რიკო არც ისე კარგად არ თამაშობს, მაგრამ კაია რა. ისინი თამაშობენ ძალიან ცუდად, ისე რო გითხრათ. თითქმის სულ ჩვენ გვაქვს ბურთი და სულ ჩვენ აქტიურობთ. ეხლა აქ მე შემელო კარგად თამაში, მაგრამ რა ვქნა ხდება ხოლმე. აქ ერთ ამასობაში წამოვიდნენ შეტევაზე და სამივე კაცს გავარტყი სუპერი, აქ მეორე სუპერიც ავივსე და მგონი არა, რიკო თამაშობს ძალიან კარგად, ლამი სამივე მოკლა, მაგრამ ჩაეთვალოს რა. 9 იმაზე დატოვა ბაზი. აქ ამასობაში ორივემ გამოიყენეს ჰიპერჩარჯები, მაგრამ ბიბიმ ისევ დებილურად გამოიყენა რა თქმა უნდა. და ბაზმა ხო საერთოდ. და მოვიგეთ პირველი მატჩი. 4 წუთი გავიდა, 4 წუთი ვთამაშობთ ერთ მატჩს. კაი, დაიწყო მეორე მატჩის თამაში. და დიდ ვიდეოს გადავიღებ, რადგან დიდი ხანია არ გადამიღია ერთი 30 წუთიანი იქნება, ან 20. აქ ფრენკი უკვე წამოვიდა შეტევაზე, მაგრამ რისი იმედი აქვს აზრზე არა ვარ. დამიწერეთ როგორი ვიდეოები მოგწონთ ხოლმე და გადავიღებ. მე ისე კიდევ ტიკტოკერი ვარ და ის სახელი როგორ გითხრათ. სახელი მაწერია ერეკლე რა. ოღონდ ინგლისურად ეგრევე ერეკლე არა, რაღაცნაირი ასოები მაწერია რა. ერეკლე კი მაწერია, მაგრამ რაღაცნაირი ასოებია. მაინც რო იცოდეთ.. აქ ფრენკი, ფრენკმა ფრენკი მოკლა, მერე მორტისმა ფრენკი, რა ხდება? აზრი არ ვარ. მორტისმა დამიხოცა თიმეითები. დავხოცავ ეხლა ყველას. არა, სუპერი ვეღარ გამოვიყენი, არ დავაწვებოდი, მაგრამ არა უშავს. ეგ არაფერია. ერთი ნორს ვიგებთ ისე მაინც რო იცოდეთ. აქ შანსი არ იყო, მე ვერ დავუჭერდი ბურთს. და აქეთ ძალიან კარგად თამაშობს ჩემი ანი, არაფერს არ ვერჩი. და აქ ორივე მოვკალი, არ ვიცი რანაირად, დინამაიკმა ჩაუგდო სუპერი და ცოტა სიცოცხლეზე დატოვა. ძალიან კარგი. იწყება მესამე მატჩი და რა კარგია, როცა ვიდეოს ვიღებ, ეგ სულ ყველა მატჩს ვიგებ ხოლმე, ვიგებ რა. ეხლა ვიგებ და ძალიან კაია, მორტისის აქ აჩუქვა ძალიან მინდოდა. აქ ამ სამაში ედგარი, გელი და მორტისი არიან ჩვენი მოწინააღმდეგეები, ჩემი ანი დინამაიკი, სურჯი და როგორც ყოველთვის მორტისით მე ვარ. ძალიანც კარგია. აქ ამასობაში მივდივარ შეტევაზე, მაგრამ არა მგონია გოლი გავიტანო. არ მგონია გოლი გავიტანო და მოვყდია ესე. ამასობაში უკვე 7 წუთი გავიდა. და აქედან გელი მეწინააღმდეგება, იქიდან მორტისი, რა ხდება? <gasps> მორტისზე ჰაიპერჩარჯი აქვს ვიღაცას თუ ჰიპერჩარჯი. აქ დინამაიკმაც აავსო ძმებო, არაფრით არ ჩამორჩებით. დაჟე 1-0-ს ვიგებთ, ეს მატჩი მოვიგეთ ვსო. აი ეგრე ძმა. აქ იმას ქნეს, რა ქვია, მოვკვდით სულ ყველა, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ორივემ ჰაიპერჩარჯი გამოიყენა. ერთი კაცისთვის ორმა კაცმა გამოიყენა ჰიპერჩარჯი. ვინმე შემახსენეთ რა კომენტარებში როგორ დაუძახო. აქ ამასობაში ჩემო ძმებო და დებო ორი კაცი მოვკალი. არა, ეს მატჩიც უეჭველი მოვიგეთ, რა შანსი არა. აქ გელი და დინამაიკი ჩხუბობენ, ებრძოლებიან ერთმანეთს. ისევ დინამაიკი მოუგებს, ხო ვიცი. აქედან სურჯმა ითამაშა ისე რა კარგად. და აქედან დინამაიკი მოკვდა. ხო, მოკვდა დინამაიკი. არა, არ მოკვდა რა. რანაირად გადარჩა. და გაგვიტანეს გოლი, ან წარმოიდგინეთ, 5 წამი იყო დარჩენილი და ვიგებდით და გოლი გაგვიტანეს. იმედია ამ მატჩს მოვიგებთ. და მოვიგეთ. აი ძმებო, ესე მოვიგეთ. ეხლა კიდე play again-ით წავალ. და უკვე სამი ხელია ზედიზედ მოვიგეთ. იმედია მეოთხესაც მოვიგებ და რანკ 23-ზე ავიყვან მორტის. ალბათ ის ვიდეო გახსოვთ 500-ზე რო უნდა ამეყვანა მორტისი, მაგრამ ვერ ავიყვანე, რამ გამამწარა, მერე არ ვიცი. ერთი დღე იყო რომ 600-ზე ავიყვანე და მერე ვქაჩავ რა. ერთ დღეში ავიყვანე 100 000 მოვიმატე 500-დან 600-მდე. და ეხლა იმედია რანკ 23-ზე გადავიყვან. და ამ ვიდეოშიც არ მომიწევს. არ რო არ შევასრულო რაც ვთქვი. უკვე აღარ არ მგონია ავიყვანო. არა, რა კარგად თამაშობენ. აქ დინამაიკი თუ კარგად ითამაშებს, წესით უნდა გაიტანოს გოლი. მაგრამ არა. მაინც ვერ გაიტანდა. დინამაიკის რა ბრალია და აქ მე შემეძლო გოლის გატანა თუ არა არ ვიცი, მაგრამ წავაგეთ. არა უშავს, ეს არაფერია. ჩვენ არ ვნებდებით და ისევ play again-თ მივდივართ. ამასობაში უკვე გავიდა 10 წუთი და მოკლედ გადავწყვიტე, რომ დღეს ვაპირებ 25 წუთიან ვიდეოს გადაღებას. ან 25 წუთი თუ არ იყო 26 ან ხო 26 წუთი იქნება ან 27, იმიტომ რომ შეიძლება მატჩს ვთამაშობდე და უცებ არ გაითიშება. დავასრულებ. აქ ამასობაში ლეონი და მორტისი მოდიან, მაგრამ გავიქეცი, ვერც მე ვუკალი, ვერც იმათ ვერ მოვკლე. და აქ პირველი გოლი გავიტანეს. და აუ, აქ დინამაიკმა რა უქნა? ჩემ გუნდელ დინამაიკს და მიდი. ელ პრიმომ გაიტანა გოლი, ძალიან კარგად თამაშობდა. ელ პრიმო მომწონს ყოჩაღ ძმა. აქეთ ამასობაში ბურთი იმათ მხარეს არის და შეიძლება გავიტანო აქ გოლი. არა, არა, სო. ძალიან ცუდად ვითამაშე, ვაღიარებ, შემელო გოლის გატანა. მაგრამ რა ვქენი, არც მე არ ვიცი. აქ როგორც ყოველთვის ელ პრიმო თამაშობს ძალიან კარგად. აქ ლეონმა ჰაიპერ ჩარჯი გამოიყენა. ვიცოდი სადაც იყო და პასი მივეცე. ოპა, არა, არა. არა, გოლს ვერ გაიტანე, შანსი არა. არ გაგატანებთ ჩემო ძმებო. აუ, აქ დინამაიკმა ითამაშა ძალიან ცუდად და ისევ წავაგეთ. კიდე წავალ play again-ზე და როგორც ვთქვი, ისევ ვერ ვასრულებ ჩემს სიტყვას. უკვე მომბეზრდა მორტისით თამაშიც. მაგრამ მაინც ეს ხელი თუ მოვიგე ვაგრძელებ რა, თუ წავაგე აღარ სულ მორჩა. ვიდეო არ მორჩა. მორტისის თამაში. არა, ვერ გავიტანე გოლი სამწუხაროდ. აქ ბერი რო ყოფილიყო და რო დავეხილე, კაი იქნებოდა. გავიტანდი გოლს, მაგრამ რა ვქნა. აქედან უცებ ედგარი მიდის წინ და ეხლა გოლი გაიტანოს, მე რა გავგიჟდები. კი მოკლა ედგარი, მაგრამ არა. უკვე აქეთა. რა ქნა არ ვიცი, მაგრამ არა უშავს. აქ ორი კაცი. გავისროლე, ქლანქი და მორტისი. თუ ხო მორტისი. ან ედგარი. აღარ მახსოვს კარგად. მე მგონი მორტისი. აქეთ ამასობაში ქლანქი მოკლა დინამაიკი, დინამაიკმა მოკლა ქლანქი რა, მოკლედ ორივე მოკლდნენ. აქ ძალიან ცუდად ვითამაშე, როგორ თქვა რა, სუპერი ვეღარ ვიცვალე, თორე გადავრჩებოდი. აუ რა გინდათ რა. აქ წინ მაინც გადავაგდე ბურთს რა მესულ. მე მგონი გაგვიტანეს გოლი. არა, მე მგონი ვერ გაიტანეს. კი, გაგვიტანეს გოლი სამწუხაროდ. ეს ხელი უნდა, ეს მატჩი უნდა მოვიგოთ რა. მიდი, აქ დინამაიკი თამაშობს ცუდად რა, რა ქენი პროსტო. და ეს მატჩიც წავაგეთ. მორტისით თამაშს შევწყვიტავ და 600 მოვმატეთ რა მარტო. აქ ეხლა მენდით ვითამაშებ. ჩემი ბიძაშვილია ეხლა აქ ვინც მოვიდა. არ შეიმჩნევთ რა. პატარა არის. აქ მენდით ვთამაშობ. და ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ სუპერი რო ავუსო ეგრევე ყველაფერს ყველაფერს დავანგრევ როგორ თქვა და ყველას მოვკლავ ეგრევე. არ შეიმჩნიოთ როგორც ყოველთვის. აქეთ დინამაიკი თამაშობს ძალიან კარგად. და ერთი ტყვია გამაკლია და სუპერს ავსებ. მოკლედ როგორც შევამჩნიე, მენდი ავსებს სუპერს 4 ტყვიაში. აქ. ვიცი რო თუდად დავხარჯე სუპერი, რა უშავს, კიდე აუს. აქეთ ბოს მოვკლავ მე თან ეხლა ვინც არ იცით ეს გაჯეტი რა არის კედლების იქით ისვრის. გავარტყი კიდე სუპერი და გავიტანეთ პირველი გოლი. აქ ამასობაში ანუ სულ იმებით ვკრავ სუპერებით კაცებს. აი, უფრო კარგად რო დაგიმტკიცოთ, აი რა შვება ეს გაჯეტი. ოპა, მოვკალი კიდე ერთი კაცი სუპერით. და ეს მატჩიც მოვიგეთ. ძალიან კარგი წავალ ისევ play again-ით. როგორც ხედავთ, ტელეფონი მიჯდება და იმედია ამ მატჩს მოვიგებ კიდე, მალე უნდა მოვიგო. აქ ამასობაში გრიფი ის არის კიდე რა ქვია? გრიფი და აი მაკაცის სახელი არ ვიცი რა დამავიწყდა. ნახავ ნუ თუ რამე. აქ გრიფი თამაშობს ძალიან კარგად. მგონი ბონი ქვია მაგას თუ რაღაც. ხო, ბონი ქვია. არა, ბონი არა. ბონი სხვა არის. აქედან ფრენკი მოდის, მაგრამ სუპერს ავივსებ ეხლა და დაერხევათ ამათ. აი ესე. ესე. კიდე სუპერით მოვკალი კაცი, ანუ რა ხდება? ვინც არ იცის, გამიზნულად ვესვრი სუპერს, რომ მოკვდეს კაცი. 4500 ვაკლებ რა და თუ ორ კაცს გავარტყი სუპერი, ისევ სუპერი მევსება რა. აქეთ ფრენკმა მოკლა, ჩემი თიმეითი გაჩნდა და აქ თუ კარგი. არა, მე მეგონა გრიფის ადგილზე თავი რა და სუპერი ვისროლე ტყუილად. ვინც არ იცის კიდე რონალდოს ფანი ვარ რა. ფანი. აქ ამასობაში ფრენკი თამაშობს ძალიან ცუდად, ჩემი სუპერიც მოხვდება. აი ჩემ ძმას გაგაცნობთ ეხლა, რომელსაც შემდეგ ვიდეოში გამოვაჩენ. ჩემი ძმის სახელია ვაჩე. გამარჯობა მეგობრებო. მე ეს დადაჩი რო იღებდნენ. არა, ეს არის ჩემი ძმა. ხო და ეს დადაჩი რო იღებდნენ თავის ბიძაშვილი. მერე დეიდაშვილი. დეიდაშვილი მე არ ვთამაშობდი, იმიტომ რომ არ ქონდა ნულს ბრაოლი და ეხლა გამოჩნდება ხოლმე ჩემს ვიდეოებში ხშირად. ხო, აი როგორც ხედავთ, ავივსე ორი სუპერი და სუპერებით გადაუარე ტიპებს, რასაც ორ კაცი მოკლა ერთად სუპერით. ერთი იქ მოკლა, ერთი. რაღაცა და როგორც ხედავთ, 10 ქილი გავაკეთე. ეს ვიდეო იქნება 20 წუთიანი და მე მატჩს აღარ დავიწყებ, უკვე გავა სადაცაა 20 წუთი და არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. თუ გინდათ რომ ძალიან მალე გამოვიდეს ახალი ვიდეოები. კარგად. და გამომაჩინოს მე. ხო.. ჩემ ძმას გამოაჩენ იმ შემთხვევაში, თუ ეს ვიდეო ავა 10 ლაიქზე. კარგად. და 10,000 ლაიქზე თუ ავა? არა, 10 ლაიქზე და 1000 ნახვა.